ისევ თქვენ. კიდევ ერთხელ უკაცრავად. იქნებ შემდეგში შემთხვევას აღარ ვენდოთ. მეც უნდა ეთქვა, რომ მარტო ლიზა კი არ გაიღვიძებდა მეორე დღეს სახეცვლილი. არამედ ისიც, ვინც მას ასე შეუყვარდა. ჩვენი ჯერმა გიორგი არ არის? გიორგი არ არის. საოცარი რაღაცა დიდი საერთოზე. ერთადერთია ქალაქში წავას ვინჩველისო. ლიზამ და გიორგიმაც გაიცნეს, მაგრამ ვერ იცნეს ერთმანეთი.